გამარჯობა, მეგობრებო. დღეს პირველად შევეხებით Wireshark-ს, რომლის საშუალებითაც პირველად ჩავიხედავთ ფრეიმში, პაკეტში და სეგმენტში. სანამ დავიწყებდეთ, მინდა მოგიწოდოთ, რომ გამოიწეროთ არხი, მოიწონოთ ვიდეო და გაწევრიანდეთ ჯგუფში, რომელიც მითითებულია ვიდეოს აღწერაში. ლაბი ძალიან მარტივი გვექნება, ჩვენი თვალით დავინახავთ DHCP-ის 4G ხელის ჩამორთმევის პრინციპს, რომელიც შედგება 4 შეტყობინებისგან: DHCP Discovery, Offer, Request და AKI. თითქოს და არაფერი, მაგრამ ეს ნათლად დაგვანახებს Wireshark-ის მნიშვნელობას და ფუნქციონალს, ესე რომ ვთქვათ. ლაბი საკმაოდ მარტივი იქნება, დაგჭირდება სულ რაღაც ერთი რაუტერი და ერთი რეალური Windows XP, რომელსაც ეს შევაერთებთ, თან დავსტარტოთ, თან წავაწეროთ IP, ეს იქნება gateway და კომპიუტერი აიღებს 1-1 ალბათ. და კომპიუტერს დავსტარტოთ. UNG იმდენად კაი ტიპია და იმდენად მოხერხებულია, რომ აქვე აქვს ჩაშენებული Wireshark-ი, რომელსაც ეს გამოვიძახებთ და ესეც დაისტარტება. Wireshark-ი ამ ინტერფეისზე შემავალ-გამავალ მთლიან ტრაფიკს აკვირდება, მაგრამ ჩვენ ამ ლაბში ეგ ყველაფერი არ გჭირდება, გჭირდება მხოლოდ DHCP შეტყობინება, ამიტომ ამ ფილტრზე დავაყენებთ. თან როუტერიც უცებ მივაკონფიგოთ. დიალოგის რეჟიმი არ გვინდა. ჩვენ ეს მარტივი კონფიგურაციები უკვე გავლილი გვაქვს, ვიცით, ამიტომ უცებ გადავირბენთ. ვარია დაისტარტოს ეს როუტერი. მანამდე კომპიუტერიც გავაღვიძოთ. Windows-ით სტარტდება. როუტერმა გაიღვიძა. ესე იგი, ფანული 0-ზე დავადოთ IP მისამართი. 1.254 24 ბიტიანი მასკით და დავქვეყნოთ DHCP სერვერი. LAN-ი network-ი იქნება 1.0 მასკით. gateway გავატანოთ 1.254, რომელიც ჩვენი ფანული 0 ინტერფეისია, და მოდი DNS-იც გავატანოთ, ჩვენი რა მიდის და იყოს. და ახლა ჩვენ რო დავაკვირდეთ, ჩვენ კომპიუტერს ვცადოთ მივცეთ IP DHCP-ის საშუალებით. ისე რომ და თავიდან ნახავთ, რომ DHCP სერვერს ვერ იპოვის, იმიტომ რომ ჩვენ ეს ინტერფეისი ჯერ კიდე დაუნში გვაქვს, არ ჩაგვირთავს, ამიტომ Wireshark-შიც რო ჩავიხედოთ, ნახეთ DHCP Discovery-ა, ეს info სადაც წერია, DHCP Discover შეტყობინებები იგზავნება broadcast-ზე, მაგრამ არაფერიც არ გასუხობს, იმიტომ რომ ეს ინტერფეისი დაუნში. ახლა ჩავრთოთ ინტერფეისი. fan00 no shutdown-ი, ჩვენ ეს ვიცით, რომ დეფოლტად Cisco-ს როუტერის ყველა ინტერფეისი დაუნშია, ამიტომ ხელით უნდა ჩავხდოთ ხოლმე. როგორც ხედავთ, ჩვენმა კომპიუტერმა იმდენი იწვალა, რომ ბოლოს იშოვა IP მისამართიც. ნახეთ, ეს ბოლო Discovery შეტყობინების მერე უკვე მიაგნო DHCP სერვერს, რომელმაც ოფერით უპასუხა. შემდეგი შეტყობინება არის request-ი და შემდეგი AKI, ანუ 4G ხელის ჩამორთმევა
ამითი დასრულდა. ახლა ჩვენ რო შევხედოთ, ჩვენ კომპიუტერს უკვე IP მისამართიც ექნება. და როგორც ხედავთ აქვს. თან აუკრიფოთ ipconfig/oli. სადაც დავინახავთ რომ DNS სერვერიც წამოვიღეთ. DHCP ისა უბრალოდ gateway-ც გვაქვს, IP-ც გვაქვს. ახლა ჩავხედოთ დეტალურად აი ამის მერე დაგენერირებულ შეტყობინებებს. პირველი შეტყობინება ეს არის discovery, რომელსაც ჩვენ layer-ზე, ანუ ethernet frame-ში თუ ჩავიხედავთ, ვხედავთ რომ source-ში, ანუ source მისამართში არის ჩვენი კომპიუტერის აი ამ XP-ს MAC-ი. 50:00:02. აი ეს MAC-ი. და destination-ში არის broadcast MAC მისამართი, ანუ SUEF-ები. ასევე არის layer 3-ში, სადაც source-ში 4:00-იანი წერია IP-ები, იმიტომ რომ კომპიუტერს ჯერ კიდე IP არ აქვს, destination-ში კი broadcast მისამართი. რო ჩავიხედოთ segment-ში, უნდა ვიცოდეთ, რომ DHCP იყენებს UDP-ს 68 და 67 პორტს, სადაც source-ი არის 68 და destination-ი იქნება 67. ახლა ჩავხედოთ მეორე შეტყობინება, სადაც უკვე DHCP სერვერი გვიკეთებს ჩვენ offers. აი ამ შეტყობინებას. აქ უკვე ethernet frame-ში ნახეთ, source-ი არის უკვე DHCP სერვერის MAC მისამართი, ეს არის აი ამ router-ის აი ეს მისამართი. შეგვიძლია გადავამოწმოთ. Show ფანული 0. აი ეს MAC-ი უნდა იყოს. აი ამ source-ში. destination-ი იქნება broadcast-ი, იმიტომ რომ ჩვენ IP არა გვაქვს. layer 3-ზე source-ი იქნება თვითონ DHCP სერვერი, იმიტომ რომ ამან გვიპასუხა. და destination-ი ახაც broadcast-ი, იმიტომ რომ ჯერ კიდე არა გვაქვს IP. რაც შეეხება მეოთხე დონეს ტრანსპორტს, აქ უკვე ადგილსიცვლიან, ანუ source პორტი არის აქ უკვე 67 და destination-ი არის 68, იმიტომ რომ ეს შეტყობინება უკვე სერვერისგან მოდის კლიენტისკენ. აქ უკვე ჩვენ შეგვიძლია ჩავიხედოთ თვითონ რას გვაწვდის DHCP სერვერი, ანუ რა offers გვიკეთებს. და offers-ში ვხედავთ, რომ წერია ჩვენთვის გამოყოფილი IP მისამართი 192.168.1.1, რომელიც უკვე აიღო ამ კომპიუტერმა. აგერ 1.1. ასევე გვაქვს маска, გვაქვს gateway და გვაქვს ის DNS მისამართიც, რომელიც აი აქ იმალება option 6-ში. 4 რვიანი, რომელიც ჩვენ სერვერის კონფიგურაციის დროს გამოვატანეთ DHCP-ს. ამის მერე ჯერ 4 მაგი ხელის ჩამორთმევა ამითი არ სრულდება. ეს არის სულ რაღაც მეორე შეტყობინება. ამის მერე ისევ კომპიუტერი აგენერირებს უკვე request შეტყობინებას, რომელსაც ასევე აგზავნის broadcast-ზე. ანუ ეს IP, რომელიც DHCP სერვერმა შემოგთავაზა, აი ამ შეტყობინების დროს ჯერ კიდე აღებული არ აქვს. ანუ ამ IP-ზე უკვე request-ს ვაგზავნით ჩვენ, ანუ DHCP-ს ვეუბნებით, რომ შეიძლება თუ არა ამ IP-ს აღება. შესაბამისად, layer 2-ზე source-ი ჩვენი კომპიუტერის MAC-ია, destination-ი თავისთავად broadcast-ი, source-ი layer 3-ზე 4:0-იანია, იმიტომ რომ IP ჯერ კიდე არ აგვიღია, destination-ი ახაც broadcast-ი და ბოლოს უკვე როდესაც DHCP გვიდასტურებს ჩვენ რომ შეგვიძლია უკვე ამ IP-ის სარგებლობა და ამისთვის გვიგზავნის აკ შეტყობინებას, რომელსაც ჩვენ ისევ და ისევ broadcast-ით ვიღებთ. და ამის შემდეგ უკვე ჩვენ IP გვაქვს. და ეს არის ჩვენი IP. ჩვენ შეგვიძლია აუპინგოთ ჩვენი gateway. პრინციპში დღეისათვის SUES იყო, მე მინდოდა თქვენთვის და ჩვენებინა რამდენად მნიშვნელოვანი არის Wireshark-ის გამოყენება,
ეგ ახლა ძალიან მარტივი მაგალითი განვიხილეთ, მაგრამ არის ხოლმე troubleshooting-ის დროს ისეთი შემთხვევები, სადაც Wireshark-ის გარეშე ვერაფერსაც ვერ უიზამთ. ამიტომ აუცილებელია თქვენს გაეცნოთ ამ პროდუქტს, რა ხილია იცოდეთ, რაში გამოდგება და აუცილებლად მოუძებნით მერე მას გამოყენებას. პრინციპში დღეისთვის სულ ეს იყო. ამით დაგემშვიდობებით. კარგად.